სახელმწიფო მაღალმთიან ან რეგიონებში სახელმწიფო საკუთრებაში არსებული სათიბ საძოვრების რაციონალური გამოყენების 6 მილიონიან პროგრამას იწყებს. რას წარმოადგენს აღნიშნული პროგრამა და დი შეუძლია ისარგებლოს პროგრამით გათვალისწინებული შეღავათებით. თემაზე ეკონომისტრის სტუმარია სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე გელა ხანიშვილი. ბატონ გელა, მოგესალმებით და დიდი მადლობა იმისთვის, რომ მონაწილეობდით გადაცემაში. ბატონ გელა, რას წარმოადგენს აღნიშნული პროგრამა და რა სავარაუდო ეკონომიკურ ეფექტს ელოდებით? როგორია მისი განხორციელების ვადები, ანუ როდიდან დაიწყება მისი უშუალური განხორციელება? მოგესალმებით, მოგესალმებით საქართველოს ტელემაყურებელს. ვფიქრობ, რომ თვითონ პროგრამა, რომლის შესახებაც ჩვენ უნდა ვისაუბროთ, ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს ეკონომიკისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ პროგრამა კონცენტრირებულია მაღალმთიან რეგიონებში საძოვრების გამოყენებისთვის და ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრათ ჩვენს ტელევიზიას, იმიტომ რომ დროს გვაძლევთ, რომ ამ პროგრამასთან დაკავშირებით ვიმუშაოთ. რა შეეხება ეს პროგრამა? პროგრამა შეეხება სახელმწიფოს იმ სურვილის რეალიზებას, რომ მისი მოქალაქეებისათვის მაქსიმალურად ხელმისაწვდომი და ეფექტური გახადოს ის სათიბ საძოვრები, რომელიც მილიონ ჰექტარზე მეტია და რომელთა უკუგება ფაქტიურად მინიმალურ დონეზეა დღეისათვის. ჩვენი ამოცანაა, რომ რაც შეიძლება მეტი ხელმისაწვდომობა გაუჩინოთ სხვადასხვა მაღალმთიანი რეგიონის მოსახლეობას, რომ საძოვრები ჩააყენონ ეკონომიკის სამსახურში, ამავე დროს მათი შესაძლებლობები მკვეთრად გაიზარდოს. გაიზარდოს არა მარტო ის, რომ უბრალოდ რომელიმე ადამიანი დასაქმებული იქნება, არამედ გაუმჯობესდეს სათიბების გამოყენების საფუძველზე ჯიშობრივი შემადგენლობა საქონლის, გაუმჯობესდეს წყვილადობა, გაუმჯობესდეს ძის გადასმუშავების პერსპექტივა და საბოლოო ჯამში გავაუმჯობესოთ ის შემოსავლები, რომელიც მაღალმთიან რეგიონებში დღეს მიიღება და სავარაუდოდ უფრო მეტი უნდა მიიღონ. ბატონ გელა, უშუალოდ როდიდან დაიწყება უკვე პროგრამის განხორციელება? შეიძლება ითქვას, რომ პროგრამის განხორციელება უკვე დაიწყო. თქვენიცით, რომ გასული კვირის მთავრობის ხდომაზე მიღებული იქნა დადგენილება ამ პროგრამის განხორციელებასთან დაკავშირებით. ჩვენ მივიღებთ უახლოეს დღეებში ხელმოწერილ დოკუმენტს, მაგრამ არ ვკარგავთ დროს. უკვე ფაქტიურად მიდის მუშაობა თითოეული, ასე ვთქვათ, კომპონენტის დამუშავებისთვის. თითოეული სამოქმედო გეგმა იწერება, რომ კონდეს საშუალება, რომ გავწეროთ წლის ბოლომდე მაქსიმალურად რისი გაკეთება შეიძლება. თვითის სამუშაო დღეს რომ დავუშვათ, ანუ სამოქმედო გეგმა ჯერჯერობით არ არის? არა, სამოქმედო გეგმა არის. ვიცით რა და როგორ უნდა გაკეთდეს, უბრალოდ ხდება მისი დროში გაწერა. როდის, როგორ, რა უნდა გაკეთდეს, იმიტომ რომ რამოდენიმე ძირითად კომპონენტს მოიცავს პროგრამა, მათ შორის ეს არის იმ აღჭურვილობის და ტექნიკური საშუალებების შეძენა, რომელიც უნდა გადაეცდეს 24 რაიონს, იმ აღჭურვილობის შეძენა, რომელიც უნდა გადაეცდეს უკანაფშავში ძის გადამამუშავებელ მრეწველობას, აგრეთვე ეს არის თვითონ კოოპერატივების შექმნა იმ პერიოდში, რა პერიოდის უკვე დავუშვათ, სანამ ჩვენ მივცევთ ამ აღჭურვილობას, მანამდე უნდა ჩამოყალიბდეს კოოპერატივები. ეს ყველაფერი გაწერილია და უფრო მეტი, ჩვენ გათვლილი გვაქვს თითოეული დეტალზე ის ფინანსური შედეგებით, რასაც ელოდება სახელმწიფო ამ ნაბიჯებისგან, და გათვლილი გვაქვს ისევე როგორც მარტო ტექნიკის მიწოდებით, ამავე დროს გათვლილი გვაქვს ძის გადამამუშავებელი სრული ციკლის პირობებში. უკანაფშავში საპილოტო პროექტი, რომელიც კეთდება, რომელიც მოიცავს თავისი შინაარსით სრულ ციკლს, ანუ საძოვრების ათვისებას, ჯიშთა გაუმჯობესებას, წელადობის გაზრდას, ძის მიღებული ძის გადამუშავებას, პროდუქციის, ასე ვთქვათ, დამწიფებას და მის ბაზარზე გატანას, დაახლოებით ეს 1 მილიონი ლარის ღირებულების იქნება მთლიანად. გასაგებია, ბატონ გელა, დაახლოებით რა შედეგს ელოდება აქედან სახელმწიფო და სავარაუდოდ როდის იქნება ეს შედეგი უკვე სახელმწიფო? ჩვენ ველოდებით აქეთკენ გარდა ირიბი ეფექტისა, რომელიც იქნება, რომ თვითონ მაღალმთიანი რეგიონების ათვისების გამო ადგილზე დაბრუნდება მოსახლეობა და დამაგრდება ის, რაც არის, და უკვე დანარჩენი მოსახლეობაც დაიწყებს ასვლას. ველოდებით წმინდა ფინანსურ შედეგს, რომ ის დაუშვათ უკანაფშავის მაგალითზე. ჩვენ მოდელი ასეთი გვაქვს აღჩინებული, რომ დღეისათვის 200 სულიანი კოოპერატივი, რომელიც მინიმუმ 11 ადამიანმა უნდა შექმნას, არის დაახლოებით მისი პირველადი შემოსავალი დასაწყისში, თუ იქნება 300,000 ლარის პროდუქციის რეალიზება და ეს სავსებით რეალურია იმ პროდუქციის გათვალისწინებით, რაც უკანაფშავისთვის არის, ანუ დამბალ ხაჭ
საელჩო ყოლი და კარაკი თავისი საფასო პოლიტიკიდან გამომდინარე 4 წელიწადში დაუშვათ მეოთხე მეხუთე წელიწადში უკვე ძალიან მნიშვნელოვანი ზრდა იქნება თვითონ ეკონომიკური შედეგების და მეექვსე წლისთვის ამავე კოოპერატივის შემოსავალი დაახლოებით მიაღწევს 2 მილიონ ლარს. ამავე დროს ხაზი მინდა გაუსვარო არამარტო ეს 2 მილიონი ლარი უბრალოდ იქნება იმ კოოპერატივის წევრების, არამედ ისინი თვითონ ხდებიან დამკვეთები სხვადასხვა ასე ვთქვათ მოთხოვნების, ეს შეიძლება ტექნოლოგიაზე მოთხოვნა, საკვებზე მოთხოვნა, თვითონ ხდებიან დამსაქმებლები ადამიანების, რომლებსაც გადაუხდიან საშემოსავლოს ხელფას და ფაქტობრივად კუთხე, რომელიც დღეს არის სოციალურ ანალიზებზე და როდესაც ჩვენ ვეხმარება სახელმწიფო მას, რომ თავის დროს დაცულა და მიიღო სახელმწიფოსგან შემოსავლები, თვითონ ხდება ეს კუთხე პირიქით აკეთებენ ბიუჯეტში გადამხდელი, თორე სოციალურ გაჭირებაზე საუბარიც აღარ იქნება. ამავე დროს შეიძლება ითქვას, რომ დღეს უკანაფშავში მაგალითად თუ კი არსებობს 24000 ჰექტარი საძოვარი, მისი გამოყენება ფაქტობრივად არ არსებობს, იმიტომ რომ სულ უკანაფშავის მოსახლეობას ყავს 600 სული საქონელი. არსებული ნორმების მიხედვით უკანაფშავ შეუძლია გამოყენებას დაახლოებით 15000 სული. ანუ წარმოიდგინეთ, როგორი დიდია დისბალანსი, ეს დისბალანსი და მისი აღმოფხვრა არის აბსოლუტურად ეკონომიკური სიკეთე, რომელიც საპილოტო პროექტის ფარგლებში უნდა მიიღოს უკანაფშავის მოსახლეობამ. დანარჩენი პირველადი ასე ვთქვათ ვერჩი დგომა რაც ითვალისწინებს ტრაქტორების, სათიბი ტექნიკის და სხვადასხვა ასე ვთქვათ სამარჯვების გადაცემას, ეს დაახლოებით 200000 ლარის ღირებულების არის და ითვალისწინებს იქ ამოქმედებას და უკვე შექმნას და ეს საბოლოოდ ჩვენ მოგცემს იმის საშუალებას, რომ დარწმუნებული ვიყოთ, რომ მთის მოსახლეობა სახელმწიფოსგან სრულ ყურადღების გარდა არის ისეთ ეკონომიკურ სიტუაციაში, შეიძლება თვითონ ხდებიან გადამხდელები, თვითონ ხდებიან პროდუქციის წარმოებლები. კოოპერაციის გზით ჩვენ გვაქვს უკვე არაერთი მაგალითი, შესაძლოა მოსახლეობა კოოპერატივებს ქმნის, ქმნიან გზის გადამუშავებელ საწარმოებს და მიიღებენ იმ პროდუქტს, რომ მათი წარმოებული პროდუქცია უფრო ეფექტურად იყიდება ბაზარზე, ეს არის დაახლოებით 30-40%-იანი ფასნამატი და საზოგადოების ნაწილმა უკვე იგრძნო ამ კოოპერატივის სიკეთე, მზად არიან, ემზადებიან. ეხლა ზოგერ ვამთავრებ, დღეს დამთავრდა ერთ-ერთი ტენდერი, რომელიც ასევე კოოპერატივების განვითარებას ემსახურება და ისე რომ ამ პროგრამისგან ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ძალიან ბევრ პრობლემას გადაჭრა. გასაგებია ბატონგელა, სახელმწიფო პროგრამის მიზანია მეტი დამატებული ღირებულების შექმნა 24 მუნიციპალიტეტში, რომელსაც მთიანი ზონის სტატუსი აქვს. მუნიციპალიტეტი საკმაოდ მსხვილი ერთეულია, თანაც სხვადასხვა რეგიონებში სხვადასხვა ზომისა. აქედან გამომდინარე, საინტერესოა რამდენად სამართლიანი გადანაწილების პრინციპია ამ შემთხვევაში, როდესაც ერთ მუნიციპალიტეტზე ერთი პროექტი მოქმედებს. სამართლიანია იმდენად, რამდენადაც თვითოულ მუნიციპალიტეტში არ არის ეგრე, რომ ადამიანებს სწრაფად შეუძლიათ შექმნენ კოოპერატივები. ეს თვლობს, რომ უნდა იყოს ადამიანები რეგისტრირებული იმ მუნიციპალიტეტში, უნდა იყოს ეს მაღალმთიანი ზონა, ამავე დროს მათ უნდა ყავდეთ 200 სულზე მეტი ფური, რომელიც უნდა გააერთიანონ. ეს მოთხოვნები არის დასაკმაყოფილებელი, ეს არის ბიზნეს პროექტი, ეს არ არის მხოლოდ საჩუქარი საზოგადოებისთვის, ბიზნეს პროექტია და უნდა ქონდეთ გაწყობა და სურვილი, რომ ეს ყველაფერი გააკეთოთ. სახელმწიფო ქმნის შესაძლებლობა, სახელმწიფო ქმნის მაგალითებს, როგორ შეიძლება განვითარდეს და ეს ნიშნავს, რომ საზოგადოება თვითონ დაიწყებს ამ ინიციატივის შემდგომ იმ სიკეთეებით სარგებლობას, რომელიც სახელმწიფომ მას აჩვენა. ჩვენ პირიქით ფიქრობთ, რომ 29 მუნიციპალიტეტში, რომელიც ასე ვთქვათ ამ პროგრამის ფარგლებში მოყვა, ერთია საპილოტე გზის გადამამუშავებელი, კერძო სექტორი დაინტერესდება, იმიტომ რომ იქ წარმოების მასშტაბები გზის გაიზრდება. თუ თქვენ ამ პროგრამას გაეცნობით, ნახავთ, რომ ჩვენ თუ დღეს საშუალო წელადობა ერთ ფურზე გვაქვს 1200-1300 ლიტრი, აქ მიღწეულ ნიშნულად წერია 3500 ლიტრი. ეს ქმნის უკვე იმ საშუალებას, რომ პროდუქცია იქნება მეტი და თვითონ შეზღუდული პასუხისგებლობის საზოგადოების ინდივიდუალური წარმოებები, სხვადასხვა საწარმოები ფიქრობთ, რომ თვითონავლენ და მეორე დონის გაკეთებას უკვე თვითონ ეზრუნებენ, რომ პროდუქცია რომელიც წარმოებული იქნება გააკეთოს. ჩვენ სამწუხაროდ მეტი დრო არ რჩება, თუმცა ამ თემის შესახებ ისე რომ ერთი წუთი მინდა, თუ შესაძლებელია, მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო საქართველოს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს, მადლობა მინდა გადაუხადო მუნიციპალიტეტებს, საქართველოს ეკონომიკის ან მდგრადი განვითარების სამინისტროს ამ პროგრამაში მონაწილეობისა და იმ ყურადღებისთვის, რომელიც ამ პროგრამის შემუშავების პირობებში გაითვალისწინეს და ფიქრობ, რომ თვითონ პროგრამის რეალიზების დროსაც მათ გვერდზე დგომას ვიგზნოთ, ამას რაც თავარია იგზნობს საქართველოს მოსახლეობა. ძალიან დიდი მადლობა თქვენ იმისთვის, რომ მონაწილეობდით გადაცემაში. სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე გელა ხანიშვილი იყო ჩვენი დღევანდელი სტუმარი. გადაცემა